მეგობრებო, ფილტრს კი ქვია გოგოების საყვარელი საქმიანობაო, მაგრამ მოდით ეხლა იყოს ბიჭების საყვარელი საქმიანობა, რატომაც არა, ხო? მოდით ბიჭებიც შევაწუხოთ ცოტა. აბა წავიდა. Singing and dancing. ნუ 50-50. მეხუთეზე იყოს. ბიჭების საყვარელი საქმიანობა კრაფტი, მე მგონი არ არის, ამიტომ მეცხრეზე. Cooking-ი, ნუ ცხოვა და კულინარია ბიჭებს ნაკლებად უყვართ, ამიტომ მერვეზე. საყვარელი საუკეთესო მეგობრებთან ერთად სადმე წასვლა კი უყვართ, ამიტომ პირველზე. კითხვა, მე მგონი ბიჭებს არ უყვართ კაცებს, ძალიან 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 ნაკლებად, ამიტომ იყოს დაბლა. Self care საკუთარ სხეულზე ზრუნვა. სადღაც, რა ვიცი, მეექვსეზე ალბათ, ჩემი აზრით. Beauty products-ები კი უყვართ რაღაცა ამ ბოლო დროს ისეთი ტრენდი წავიდა, რომ კაცებსაც უყვართ beauty პროდუქტები, მაგრამ მაინც ნაკლებად, ამიტომ მეშვიდეზე ზუსტად. Jewelry, ანუ რაღაცა სამკაულები და ესეთი რაღაცეები, ესეც მე მგონია ნაკლებად, მით უმეტესად ქართველ კაცებს მეოთხეზე. Fashion, კარგად ჩაცმა კი უყვართ ჩვენს ბიჭებს, აბა არ უყვართ? როგორ არა? ჩემზე უკეთესად იცით რომ ხო, მეორეზე და სახლის დეკორი, რადგან მეტი სხვა ადგილი არ არის მესამეს გარდა, თუმცა მე ძალიან ძალიან დაბლა დავაყენებდი, მესამეზე იყოს სხვა გზა, მაინც არა გვაქვს. აბა რა სიტყვით, თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, ბევრი ლაიქები და კომენტარები და გამიზიარე, პაკა!